А девушка? А который час? 6:15. Девушка? А девушка? А как вас зовут? Таня. А меня Федя. Ну и дура. აი ამ სახიობმა წავედი კრამარო, მას სერიოზული პრობლემები შეუქმნა საბჭოთა კავშირს, როცა აქედან წავიდა. კინო გაქირავება იძულებული გახდა აეგრძალა ფილმები საველი კრამაროვის მონაწილეობით. არადა ეს იყო ძალიან პოპულარული ფილმები, რომელთა აგრძალვა დაანგრევდა საბჭოთა კინო გაქირავებას. და გეგმას ვერ შეასრულებინებდა. Бои цыганочки, бои смугляночки, какой галочки, где же вы теперь? Ситуа мугалате машин, შეცვალე სიტყვით შეცდომაში შეყვანილი. Имис имедит, რომ ეს эмигрантები ისევ დაუბრუნდებოდნენ სამშობლოს. Бывший советский гражданин, бывший художник Игорь Иванович Синявин. Таня, жена, она работала учительницей, я работал художником в оформительском комбинате. Мы в 76-м году покинули Советский Союз, жена, я, двое детей. Сколько было лет детям? Детям было дочери 7, а сыну 8 лет. Они уезжали с сожалением, как и я. В общем, было тяжело, но в то же время мы надеялись, что здесь увидим новый цветущий мир, без которого жить там просто невозможно. Как-то обещали голоса Америки. Да, как обещали голоса Америки. Партиის დაკვეთით დაიწყეს მხატვრული ფილმების გადაღება. დასავლეთში დარჩენილ ადამიანებს. და საერთოდ დასავლეთის ცხოვრების წესზე. ამ ფილმების ფრაგმენტების ნახვითაც კი ცხადი ხდება, როგორი ფორმით გრძელდებოდა პროპაგანდა. აი აქ მაგალითად ადამიანების სახეებით მათი გამომეტყველებით ჩანს ვინ ვინა. მათ მხოლოდ პოკერი, ბოქსი, ქალები უყვართ. მხოლოდ მთავარ გმირს და ძალიან კეთილშობილი გამომეტყველებით აქვს შანსი პროტესტი გამოხატოს დასავლეთის ცხოვრების წესის მიმართ. ეგრეთ წოდებული პერესტროიკის დასაწყისში ასეთ ფილმებს აღარ იღებენ. მაგრამ საბჭოთა კავშირში დიდად არაფერი იცვლება. უფრო მეტიც. აი ეს კაცი 90-იან წლებში კოტე ყუბანეიშვილთან და ირაკლი ჩარგვიანთან ერთად რეაქტიული კლუბის დამაარსებელი პაატა ქურდაძე 18 წელია რაც საფრანგეთში ცხოვრობს და დღესაც დარწმუნებულია რომ 90-იანი წლების დასაწყისში საქართველოს ისევ საბჭოთა კავშირში ბრუნდებოდა. ამიტომ საფრანგეთში არასდროს არ მიფიქრია წამოსვლა და რაღაც არ მქონდა რა ეს რაღაც უფრო ბრიტანული ანგლოსაქსონური კულტურისგან ვიყავი და რაღაც და მე რა უკვე 80-იან წლებში ეს როცა დაიწყო ეს პერესტროიკა წოდებული რაღაც მოვლენა აბსოლუტურად გაუგებარი არა რომ შოუში მაგდროს უკვე აი 91-ში მე კოტე და ირაკლი ვაკეთებდით რეაქტიულ კლუბს და გავაკეთეს და ეს ციგნი დავამთავრეთ იმ მომენტში მაშინ დაიწყო ეს გამოსვლები საქართველოსში რა ზვიადი მოვიდა საბჭოთა კავშირი ნუ ცოცხალმკვდარი იყო რა არც მკვდარი იყო ბოლომდე და არც ну звяд майс გამოაცხადა თავის დამოუკიდებლობა რაღაცები ჩაატარა ну мере пучи მოხდა ირაკლი და ამერიკა დილას ლონდონიდან იყო ორი დღის ჩამოსული რა და ტიროდა საჩამოვედიო რომ საბჭოთა კავშირი ბრუნდებოდა უკან ვიფიქრეთ ყველამ რა თუმცა კოტემ გადაწყვიტა რომ ძველ ბიჭებს თავი უნდა დაანებოს და გახდეს პოეტი და დაკოქა ორივე რა რატომღაც ну მე და კოტე სულ გარეთ დავბოდეალობდით დღედაღამე ერთად ვიყავით ამიყვანა ირაკლისთან და ამ ლაპარაკში და გადაწყვიტეთ შეგვექმნა რა ეს რაღაცა ისეთ ის გავაკეთეთ რომ თვითონ ბევრნი ვიყავით გეგეს ისინი მოვიგონეთ ფსევდონიმები მე ვიყავ ვალენტინ პუტანელი და აკაკი მარსიაშვილი თუ რაღაცა და ეს პირველი ციგნი რომ გავაკეთე ციგნი რა თხელი ბორშურა აგერნიდებს აი მომენტში იყო რომ მე წამოვედი პარიზში, კოტეც წამოვიდა. როგორ წამოხედი ახლა აქ ტურისტული? აი ხა გეტყვი როგორ იყო? არა ტურისტული, ტურისტულად არა, ეს ტელევიზიასთან რო გამოსვლები იყო პირველ ხალხს კიტოვანი რაღაც ერთი ამბავე.
იქ უბრალოდ მივხვდი ერთჩვენელს აღმოვაჩინე. მე საერთოდ იარაღს ეგეთ რაღაცებს ვერ ვიტან ბავშვობიდან, არ ცხოვრებაში არ მისვლი იარაღი და მეზიზღება საერთოდ ყველაფერი, რასაც სამხედრო იმასთან შეხება აქვს და ერთხელ მივედი ცნობის მოყვარეობის გამო, რა, ისევ კოტესთან ერთად. ირაკლი არ გამოდიოდა სახლე და მეორე დღეს უკვე გაბრაზებული ვიყავი რაღაცნაირად. მესამე დღეს ვიღაც მოხუც ქალს ვეჩხუბე და იქ ვატყობდი, რომ საქართველო თვალსა და ხელშია სულელდებოდა რა ჩემ თვალწინ. აი მე აღმოვაჩინე, რომ რაღაცა მიდევს იარაღი აქ კამარში გარჭობილი ძველი ნაგარი ვიღაცა მომცა 1-2 საათი და მივხვდი, რომ ამ მე მომკლავდი, ვიღაცას ამ მე მომკლავდი და იმ მომენტში დამპატეჟეს აქედან, იქ რაღაცა მოშხოგასუს პერესტროიკა, რაღაც ძალიან ისეთი გახსნელი პერიოდი იყო, რომ გვეგონა, რომ ყველანი ძალიან მაგრები ვიყავით და რაღაც გამომცემლობაზე იყო ლაპარაკი რაღაცებს და წამოვედი. მე უკვე საერთოდ აღარ ფიქრობდი წასვლაზე, იმიტომ რომ 32 წელს ვიყავი და პატარა აღარ ვიყავი ამისთვის გაიგე. ხო და თან მაშინ არ მქონდა საერთოდ ემიგრაცია, ან კულტურული ემიგრაცია, ან ეკონომიური, ან პოლიტიკური და მე არ ვეკუთვნე, მე არავინ არ დამაძალა. მაშინ ყველაფერი იყო თბილისში ჯერ კიდე გაიგე. გაუსაძლეს მდგომარეობა არ ყოფილა. რომ ჩამოვედი მე უცე ბორკვერაში დაიწყო იქ ომი თუ სამკვირაში, ვიემ საქართველოში და ამ გამხეცებულს როცა საშინელება იყო, ხათა მაშინ ამდენი ინფორმაციაც არ ქონდა, იმიტომ რომ ინტერნეტი არ იყო, თუ ეს ტელეფონი საშინდაძვირი ყიდა დარეკო ალბათ გახსოვს, ხო, 10 ფრანგი ყიდა წუთი თუ რაღაცა. და ნუ აი ტელევიზორში თუ რაღაცას ანახებდნენ, ისიც ძალიან ცოტას, მაშინ საქართველოს არ იცნობდნენ და ხანდახან ფიქრობ ნეტა იმ დროს რომ არ იცნობდნენ ჩვენში რა დარჩეს. პირველი ჩემი შოკი რა იყო, იცი? აი ჩემი ახლობელი ვინც დამპატეჟა ამის ბავშვის გამოსაყვანად წავყევით საბავშვობაში. ყველაფერი შოკი იყო ჩემთვის ჯერ. აი საბავშვობაში მოკეთ რომ მივედი, რომ დავინახე პაკრიშკები ეყარა საბურავები და ეს ბავშვები რომ თამაშობდნენ, ხო, ჩამოკიდებული და ეს ისინი, ნუ თითქმის ჩემთვის ახალი პაკრისინი იყო საბურავები, იმიტომ თბილისიდან სანამ წამოვედი, მე კოტეს და ირაკლი სამანქანა, სამი დანგრეული მანქანა ჰქონდა, ხუთი საბურავი სულ. იმიტომ რომ ხანმემპარავდნენ, ხანემას და ბოლოს ხანერზე ავაწყობდით ამ ხუთს, ხანმეორეზე, ხანმესამეზე. აი პრინციპში პირველი ეგ იყო, არ ვიცი, მე ეს შოკისთვის არ მეცალა გაიგე რაღაც, მე აქ რაღაც ეს წითელი ხალიჩა არავის არ გაუგია ჩემთვის გაიგე, მაგრამ რო გითხრა რომ ხარ რაღაც ძალიან ნატანჯი და პირველი ხანები კი, მაგრამ მას ნოსტალგიაც მაინც და მაინც, მე არა ვარ ის კატეგორია ადამიანების, ვისაც ხო გითხარ პრინციპში ჩემი დავშოთ ეს დასავლეთში მოხვედრის წყურველი უფრო იყო ნაკარნახები კულტურული შიმშილით, ვიდრე ფიზიკური შიმშილით. მე რაღაცა მაინტერესებდა და დღესაც ძალიან ბევრი რამე მაინტერესებს. მე ვეკუთვნე იმ კატეგორიას ადამიანების, რომლებსაც ჭეშმარიტება სამშობლოზე მაღლა დგას. და ამიტომ ჩემთვის ბევრად უფრო ადვილია ეგ. ამიტომ მაშინაც ადვილი იყო. მაში მე არც მე პრინციპში ემიგრანტად მე თავს მოგზაურად ვთვლი უფრო. ხვდები რომელიც ცოტა დიდხანს გადარჩა ერთ ადგილზე, იმიტომ რომ სამწუხაროდ შესაძლებლობები არ მქონდა, გვიან მომიწია წამოსვლა, თორემ მე ვიმოგზაურე, მე სულაც არ გამოურიცხავ, რომ საქართველოში დაუბრუნდე და იქ ვიცხოვრო, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს საქართველო. პატა ყובה რა აღიზიანებს ყველაზე მეტად დღევანდელ საქართველოს? აი მაგალითად მე მახსოვს, როდესაც შევარდანის ბოლო პერიოდი რა, ხო, ჩვენი ძინა ცოტა პრეისტორიული ასე დავარქვათ პოლიტიკური ვნებები, რაც ხდებოდა 2003-მდე, იმიტომ რომ მანამდე როგორც აღმოჩნდა ისტორია არ არსებობდა, ხო, ამ თუ დავარქოთ პრეისტორიული ამას 2003-მდე ეპოქას. მაშინ აბრალებდნენ მაგალითად სააკაშვილს სომხობას, ჟვანეს სომხობას, ვიღაცებს ჰომოსექსუალიზმს, რაღაცას, ხო? მაგრამ არასოდეს არავის არ დაუყოდრებია მაგალითად სააკაშვილისთვის, რომ ესე მეუღლე ჰოლანდიელია. ხდები? ანუ საქართველოს ეს ქსენოფობია რაღაც ისეთი უცნაური ფორმა აქვს, იცი, მიღებული არის ევროპული ქვეყნები, რომლებსაც არ არის ქსენოფობია, არის ქვეყნები, რომლებსაც მაგათ ზანგები, ხო, რა დაუშავეს ამ ზანგებს, ხო, მე თბილისში პირადად აი პლეხანოზე ერთი ზანგი იყო, ახსოვს იმას, რძის რიგი არ დაურღვევია და ბიბიკი, მე არ მინახე 91 წლამდე, ხო,
აი არ უყართ ჩინელ, ნუ ვიც ცოტა ესეთია, ის ყველა ჩინელია რატომღაც და ისინიც არ უყართ. ჰოლანდიელზე და ამერიკელზე? ხო, არა, აი ფრანგი, ჰოლანდიელი, იტალი. მე მაგათ აკრო ჩამოვედი, ისეთი იყო რა, ჩემ მეგობრების დედები რომ რეკავდი, პატა ეხა ხო ცხოვრავს ყველას გონე ხარ, შე ყველაზე ლამაზი და ყველა უნდა დაეცეს შენი გულისთვის და გაგიშდნენ და პატა ეხა მოიყვანე ვინმე მდიდარი და ულამაზესი გოგო და შენზე კარგიც ვინნახავენ აქ და რამ მდიდარი და აი ნუ აბსოლუტურად ესეთი ფრანგი კარგია ვიღაცა ცუდი მე მახსოვს პოლიტიკური პირველი პირები ჩვენი ახალი მთავრობის ახალი მოსულები იყვნენ მთავრობაში როდესაც ამბობდნენ რომ მაგათ ჩვენ პრეზიდენტზე მოკლაპარაკე სულ ახალი მოსული იყო მთავრობაში რა მაშინ რუსთავი ის უყურებდი გამუდმებით რომ მაგათ ჩვენ თუ მოსული არ იყო ჯერ მე მგონი არ იყო მოსული აი რაღაც იმ სიტუაციაში იყო დღეს რო ის არის ოპოზიციონერები რო არიან ხო თვითონაც საკმაოდ ხარე იყო მაშინ ჩვენ მაგათ ვიღაცებზე ამბობდა აღარ მახსოვს ის ხო არ გონი ვართ რა ქვია ვიღაცა აზერბაიჯანლები და ყაზახები და ვიღაცები თუ მახსოვს აფრიკაში არა არც მეტე არც ნაკლები მიადგა სიარო ჩამოთვალა აზერბაიჯანი და ყაზახისტანი და მე მაშინ დაწერილი მაქვს როგორ შეიძლება ხო არა ოც საკვირველი ყველაფერს თავი დაანებო სტრატეგიულად ისეთ ქვეყნები არა პარტნიორი ან მეზობელია რა შენი რა და ქსენოფობია გარკვეულ წილად ცოტა რაღაც იდეოლოგიასთან არის ეს მე უფრო დავარქმევდი პროვინციულ ნაციონალიზმს დღეს პატა ქურდაძეს თავისი ბლოგი აქვს ინტერნეტში წერს სტატიებს საქართველოსში მიმდინარე მოვლენებზე ცდილობს მაქსიმალურად შეინარჩუნოს ობიექტურობა და მიმართავს თავის თანამემამულეებს ისე რომ მორალს არასდროს კითხულობს საერთოდ ქსენოფობიის იდიოტიზმი რაშია, რომ შენ რაღაცა პრობლემას ყველაზე ადვილად ადებ, არგებ რაღაცას, რაც აბსოლუტურად შენ არ გეხება. რა ხა თუ არ წახვედი, ნუ რაღაც ჩემთანაც არის, ხო, უბანში შავები და საერთოდ ახლოს ვარ ყველაზე. პარიზი ესეთ ქალაქი არის, არ არის ლონდონი, აქ რაღაც იყოს ეს ცენტრი, სადაც რაღაც ყველაფერი რაღაც საოცრად მაღალი ის არის. ბურჟუაზიული და იყოს ეს გარეუბნები. აქ ნებისმიერ უბანში არის შამდებონს რასაც ეძახიან პატარა სახურავის ქვეშა ბინები, სადაც ყველგან არიან შავები და ნუ არა კი ხა რაღაცა სამწუხარო ეს დაბალი სოციალური ფენაა და კრაკს ეგენი უფრო ხმარობენ, მაგრამ ხა კრაკზე და აგრესიულობაზე თუ აწყო ჩვენზე აგრესი, აქ იმას ყველაზე დაბალი სოციალური ფენა ხმარობს კრაკს და ეგეთ ნარკოტიკს, რომელიც აგრესიულს ხდის ადამიანს, საქართველოში ყველაზე მაღალი ფენა ხმარობს ამას, ხო? ესე არის. ამიტომ რა უკვირთ, ხა რაღა მაშინ ადგეს და მთელი ვერა და ვაკე წამალზეზის და ამ კრაკზე და ხა ჯერ იმად მოუვარონ და ამ ზანგებზე საწყალი ჩამოვიდა ნავით გადმოცურა რაღაცა მუშაობა და ამას მე თავისი პრეისტორია აქვს რომელიც ამათ არიციან არანაირი საფრანგეთი უზარმაზარი კოლონიალისტი ქვეყანა რომელიც მთელი პარიზი მაგათ ეაშენებულია და მთელი საფრანგეთი განსაკუთრებით ომის შემდგომ წლებში ხო ამათ ჩამოიყვანეს ისინი თავისი კერ ჩამოვიდნენ აქ viva rotone ase e halolo no vie no viva tutto agbeyowo no viva tutto agbeyowo no viva biailo agbele tepo o biailo biailo vivira na mesiame ais kadrebi sadgats 90-iani tslebis dasatsqishia gadagebu საბჭოთა კავშირი აღარ არის საბჭოთა კავშირი, თუმცა ხალხს უჭერს და ღამღამობით პურის რიგში დგება. ეს იყო 1991 წელს. სწორედ 91 წელს გადაიღო ეს კადრები ბელგიელმა რეჟისორმა შანტალ აკერმანმა. 20 წლის შემდეგ ის ისევ ჩავა რუსეთში. რიგები აღარ იყო, მაგრამ ისევ ნახე დათგონული ხალხი, დაღლილი და შეშინებული სახეებით. ამბობს შანტალ აკერმანი. ერთმა მოსკოველმა მითხრა იმის ნუგჯერად, რომ ჩვენი ცხოვრება გაუმჯობესდა და ახლა უკვე ახლად გამდიდრებული ხალხი არათუ ადვილად ჩამოდის დასავლეთში, არამედ ვილებსაც აშენებს თქვენთან. ხალხს ისევ უჭერს და ისევ უსმენს საბჭოთა სიმღერებს. ამ ხალხს ისევ სჯერა, რომ დასავლეთი რაღაც ცუდს უმზადებს.
რომ დასავლეთიდან მხოლოდ და მხოლოდ სექსი და გარყვნილება შემოდის. No, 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 no,